საოკუპაციო რეჟიმის წინა საახალწლო საჩუქარი მოსახლეობას ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლება პერების ეგრეთ წოდებული სასაზღვრო პუნქტს დღეს საღამოს 8 საათიდან ჩაკეტავს. ბოლო თვეების განმავლობაში პერები ერთადერთი ადგილი იყო, საიდანაც ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას საოკუპაციო ზოლის გადაკვეთა შეეძლო. რატომ აქცევს სრულ იზოლაციაში მოსახლეობას წინა საახალწლოდ საოკუპაციო რეჟიმი და რას ყვებიან ადგილობრივები? პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ირაკლი ვაჩიბერაძე გვიერთდება. ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების გადაწყვეტილებით საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ პერევში საოკუპაციო რეჟიმი იმ ერთადერთ გამშვებ პუნქტს კეტავს, რომელიც ცხინვალის მოსახლეობას საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიასთან აკავშირებს. ამ უკანონო გადაწყვეტილების მიზეზად საოკუპაციო რეჟიმი უსაფრთხოების ნორმებს ასახელებს. ადგილობრივების თქმით, ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვის ფაქტი მათ მძიმე სოციალურ ჰუმანიტარულ ფონდს კიდევ უფრო გააუარესებს. Putas კაცი მარტო ტერიტორიებზე? მარტო ლენიგონში 1500 კაცი. ამ ადამიანებს უნდათ აქეთ გადმოსვლა ჩვენს უნდათ ბელს უნდა ვერ გამოდიან. მაგალითად, რისი პრობლემა შეიძლება მედიკამენტების საკვების პრობლემა შეიძლება იყოს? ხარს უნდა გამოსვლა თავიანთი შვილები, თავიანთი ოჯახები ნახონ და ვერ გამოდიან, ეგალი პრობლემა, მეტი არაფერი. ყველაფერად გჭირდება პროდუქტს აქენოზიდებ და ყველაფერს. Pitom მივდივართ. არაფერი არ მივდივართ საჩხერის ბაზარში, უნდა ვიყიდოთ პროდუქტი. ანუ პრობლემები შეგექმნებათ, რომ წაიკეტება საზღვარი ეგრეთ წოდებული. რა თქმა უნდა. ცხინვალის მარიონეტული ხელისუფლების გადაწყვეტილებით დღეს ეგრეთ წოდებული საზღვარი საღამოს 8 საათზე დაიხურება და ოსური მედიის ინფორმაციით ის 3 იანვარს გამთენიისას გაიხსნება. ლიდერი, რომელიც რეალობას ვეღარ აღიქვამს, ბიძინა ივანიშვილის განცხადებებს სუფრაზე და თამადის ინსტიტუტზე საზოგადოების შეურაცხყოფას უწოდებს ოპოზიცია. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ როდესაც ქვეყანაში უკიდურესი გაჭირვებაა და ყოველდღიურად ათასობით ბავშვი შიმშილობს, წინა საახალწლოდ ივანიშვილის მსგავსი გამოსვლა საკუთარი მოსახლეობის დაცინვა. ბიძინა ივანიშვილი გუშინ ანზორ ერქომაიშვილის მეცნიერული ნაშრომის პრეზენტაციას დაესწრო, თუმცა მედიის კითხვებს ტრადიციულად არ უპასუხა. სამაგიეროდ ბევრი ილაპარაკა ღვინოზე, სუფრაზე და თამადის ინსტიტუტზე. ივანიშვილი ამბობს, რომ ცივილიზაციის ყველაზე დიდი მონოპოლარი ქართული სუფრა და მისი წესია თავისი თამადით. განათლების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა კი ამავე პრეზენტაციაზე ბიძინა ივანიშვილი 16 თაყაიშვილს შეადარა. როდესაც თითოეულ ადამიანს ეხლა დღეს არ იცის მაგალითად ხვალ საახალწლო სუფრისთვის როგორ გაახაროს თავისი ოჯახის წევრი, სოციალურად უმძიმესი ვითარება, პრაქტიკულად ჯანდაცვის სფერო ჩამოგვენგრა თავზე და ამის მაგივრად რომ მთელი ძალისხმევა მას და ხელისუფლებას მოეხმარათ იმაში, რომ ამ ხალხს და ჩვენს მოსახლეობას ნორმალურად ეცხოვრათ და საქართველოს სხვა განვითარების ეტაპზე იქნებოდა ეხლა დამერწყნეთ, ამის მაგივრად გვთავაზობს სრულიად ყოფილ განცხადებებს სუფრაზე, თამადობაზე. ისე შორს მდგომი ქართული ხალხის სულისკვეთებისგან და სახელმწიფოებრივი მისწრაფებებისგან, როგორც ბიძინა ივანიშვილია, ჩვენს ისტორიაში ფიგურა ძნელად წარმოსადგენია. თუ არ ჩავთვლით საბჭოთა სტალინს და სხვებს. ის უბრალოდ ცდილობს აი ამ რაღაც ხაზის აქცენტირებას, რომ აი მთავარია კარგად ვჭამოთ, დავლიოთ და სინამდვილეში სწორედ და სახელმწიფო მშენებლობა გამოგვივა თუ არ გამოგვივა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ახალი წელია და გაახსენდა ალბათ რაღაცა ხო იცით, არაცნობიერია ყველაფერი, მინდა გითხრათ და ბუნებრივია, კარგად მყოფ ადამიანებს სუფრა და კეიფი ახსენდებათ. ის მეფეთ გრძნობს თავს. ჩემთვის კი არ არის ცხადია და არც არავისთვის იქნება, მაგრამ რადგან გრძნობს მეფეთ თავს, თავად ივანიშვილი. ერთი გავიდეს რა ხალხში და ნახოს რა ხდება და რა მდგომარეობაში, რა სუფრა ხალხნო. სუფრა კი არა, შიმშილი სული ძროება ხალხს. რაღაცა მართლა უხერხულია და დაცინვა ეს ყველაფერი. რადგან მათ, ვისაც ძალიან უჭირს, ვისაც ბევრი პრობლემა აქვთ და ძალიან კარგად იციან ეს როგორი ტრადიცია. მგონია რომ აქ უფრო მეტად ალბათ გამძაფრდებოდა იმ ადამიანებისთვის კიდევ უფრო მეტად ემოციური მდგომარეობა, რომელიც უკავშირდება ამბებ პრობლემას. რაღაცა არ არის ეს ყველაფერი რაციონალური, ადეკვატური იმ რეალობის, რა რეალობაშიც ქვეყანა იმყოფება. და ალბათ ესეც აისახება მე რეალობაზე, სწორედ იმიტომ რომ მოცემულობა არ არის სწორად შეფასებული და აღქმული პარტიის ლიდერის მხრიდან, სწორედ ამიტომ არის აცდენილი რეალობას ის გადაწყვეტილებები თუ ის ნაბიჯები, რაც იდგმება სამწუხაროდ.
მართველი პარტია კორუფციაშია ჩაფლული უმრავლესობიდან დემარშით წასულმა ეკაბესელიამ ნიკა გვარამიას მთავარ აქცენტებში პირდაპირ თქვა, რომ კორუფციას პარლამენტის აღმასრულებელი თუ ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე სერიოზული მასშტაბები აქვს. ეკაბესელია ამბობს, რომ ამის შესახებ მან თავის დროზე პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილს, შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილსაც ესაუბრა. ბესელიამ მართველი გუნდის წევრებს გადაწყვეტილების მიღებისას პირადი და კორუფციული ინტერესებით ხელმძღვანელობაში ადანაშაულებს და სისხლის სამართლის დანაშაულებებზეც მიუთითებს. დღეს, როდესაც გაცილებით უფრო სხვა მასშტაბი მიიღო კორუფციულმა ფაქტებმა და მან ფეხი მოიკიდა ბევრგან, ამ ყველაფრის სათავე ცოტა უფრო შორიდან მოდის და თავის დროზე რომ ეს რეაგირება ყოფილიყო სწორი და დროული, იქნებ დღეს სრულიად სხვა რეალობა და ვითარება ყოფილიყო. თავის დროზე რომ ამაზე რეაგირება არ მოხდა, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ვიღაცები აფარებდნენ ამ ადამიანებს ხელს და თვალს ხუჭავდნენ ასეთ კორუფციულ გარიგებებზე. გიორგი რურუა, პოლიტპატიმარია რურუას ადვოკატმა დიმიტრი საძაგლიშვილმა ექსპერტიზის 2 დასკვნა გაასაჯაროვა. უკვე დადასტურებულია, რომ გიორგი რურუას შარვალზე და მაისურზე მეტალიზაციის კვალი არ ამოვიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ მას მეტალის ნივთთან, ანუ იარაღთან შეხება არ ჰქონია. გამოძიების ვერსიით კი რურუა სწორედ შარვლის საქამრეში ინახავდა იარაღს. ექსპერტიზის მეორე დასკვნით კი იარაღზე, რომლის ტარებასაც რურუას სამართალდამცველები ედავებიან, ანაბეჭდები არ აღმოჩნდა. ადვოკატის თქმით, ამას კიდევ ერთხელ დადასტურებაა, რომ რურუას იარაღი ჩაუდეს და მას ოცნების ხელისუფლება იმის გამოსჯის, რომ მთავარი არხის მეწილე და ანტისაოკუპაციო მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი და დამფინანსებელია. ექსპერტმა თქვა, რომ გიორგის შარვალს მეტალის ნივთთან შეხება არ ქონია, მაშინ როდესაც გამოძიების ვერსიით სწორედ საქამრეში, ანუ შარვალში ედო გიორგი რურუას ცეცხლსასროლი იარაღი და მეორე ექსპერტიზის დასკვნის თანახმად ამოღებულ ცეცხლსასროლ იარაღზე თითის ანაბეჭდები არ არსებობს, რაც ბუნებრივია, აგრეთვე გამორიცხავს გამოძიების ვერსიას, რომ გიორგი რურუა ატარებდა ცეცხლსასროლ იარაღს. ეს ორი დასკვნა ცალსახად ადასტურებს იმას, გიორგი რურუას ჩაუდეს ცეცხლსასროლი იარაღი და ის ისჯება ისეთი ქმედებისთვის, რაც არ ჩაუდენია, რეალურად ის ისჯება იმისთვის, რომ არის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი. გაცვალა თუ არა, ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი ოფიციალურმა თბილისმა რუსეთის მოქალაქე დიმიტრი ბიკოვზე, რომელმაც გასულ წელს თბილისის აეროპორტში აეროფლოტის ოფისში ქიმიური სითხე იპრიტი დაასხა. ინფორმაციას პრესაჯის რედაქტორი გიორგი კაპანაძე ავრცელებს. კაპანაძე დარწმუნებულია, რომ ოცნების ხელისუფლება ბიკოვს მალე მოსკოვს გადასცემს. პრესაჯის რედაქტორის განცხადებით, ქართულ გამოძიებას ბიკოვის რუსულ სპეცსამსახურებთან კავშირის დადგენაც კი არ უცდია, არამედ პირიქით საქმე, რომელიც ტერორიზმის ნიშნები იყო, გადააკვალიფიცირა, რომ ბიკოვს ყოფილ შეყვარებულზე შურის ძიებას სურდა. ეს კი იმ პირობებში ხდება, როდესაც ბიკოვის დანაშაული ამერიკის ეროვნული დაზვერვის დირექტორის ანგარიში სკრიპალების საქმესთან ერთად მოხვდა. მას შემდეგ, რაც ვაჟა ექიმი გათავისუფლდა, ანუ ოსეთის მარიონეტულმა ხელისუფლებამ, საოკუპაციო ძალებმა საერთაშორისო ზეწოლის შედეგად გაათავისუფლეს ვაჟა ექიმი, წამოიწია თემამ იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის ფედერაცია უკვე ითხოვს ამ დიმიტრი ბაიკოვის გათავისუფლებას და გაცვლას ფაქტობრივად ვაჟა ექიმში. ანუ თუ დიმიტრი ბაიკოვი ჩვეულებრივი ადამიანია და მას არანაირი კავშირი არ აქვს, არც რუსეთის სპეცსამსახურებთან და არც ასე ვთქვათ ტერორისტულ აქტთან, რატომ დაინტერესდა და კრემლი მისი გათავისუფლებით. მით უმეტეს მაშინ, როდესაც 2018 წელს ამერიკის დაზვერვის ეროვნული დონის ანგარიში მოხვდა ეს ბაიკოვის შემთხვევა თბილისის აეროპორტში ქიმიური იარაღის დაღურის შესახებ. ბოტებისა და ტროლების წინააღმდეგ ბრძოლა გრძელდება, ვინ არის განახლდა. ეს არის აპლიკაცია, რომელიც ბოტებისა და პროსახელისუფლებო მედიის მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციის გამოაშკარავებას ამარტივებს. სამოქალაქო აქტივისტების მოხალისეები Facebook მომხმარებლებს ბოტებისა და ტროლების ამოცნობაში ეხმარებიან. სპეციალურად შემუშავებული Google Chrome-ის დანამატის მუშაობა რამდენიმე საათია, რაც განახლდა. ახალ ვერსიაში დამატებულია იმ ვებსაიტების ჩამონათვალიც, რომლებიც არასრულ ყალბ და პროპაგანდისტული ტიპის ინფორმაციას ავრცელებენ. დაიწერა Google Chrome-ე თქვენ სარგებლობს იმათვის დამატება, რომელიც შეუძლია ჩაინსტალიროს თავის
ბრაუზერში და როცა შევა სოციალურ ქსელში, უწერს ვინ არის ბოტი, ვინ არის პარტაქტივი. ამას დაემატა დღეს კიდევ განახლება, რაც გულისხმობს იმას, რომ როცა ადამიანი შედის რომელიმე პროპაგანდისტული მედიის საიტზე, იქაც უწერს, რომ ეს არის მედია, რომელიც ავრცელებს ცრუ ყალბ ინფორმაციას. 34 წლის მშობიარე ქალი გარდაიცვალა წმინდა იოაკიმისა და ანას სამედიცინო ცენტრში. მას საკეისრო კვეთა გაუკეთეს, თუმცა რამდენიმე საათში მდგომარეობა კრიტიკულად დამძიმდა და ქალის გადარჩენა ვეღარ მოხერხდა. ოჯახის განცხადებით, სამიშვილის დედას თრომბის წარმოშობის შედეგად გული გაურჩერდა. ახლობლები ექიმებს უყურადღებობასა და დაუდევრობაში ადანაშაულებენ. ისინი ექსპერტიზის ჩატარებას და იმ პირების პასუხისგებაში მიცემას ითხოვენ, ვისი ბრალეულობაც გამოიკვეთება. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. რეამინაციის კარები სულ დაკეტეს და 7-ის რაღაც წუთები იყო, ყველა დაიმალა აქეთ-იქით და მაგას რაღაც ძალით შეველი და დაღუპილი დამხვდა ჩემი მეუღლე. უყურადღებობის გამო გაკეთდა ყველაფერი. პასუხი უნდა მიეცეს სულ ყველა, ვინც ეს დანაშაული, რომ იმიტომ რომ აქ კიდევ მოხდება მასეთი რამე. და მე დავიღუპე, სხვასაც დაღუპავენ ესენი. 2 საათზე დამთავრდა საკეისრო კვეთა, ექიმი მოკითხა ყველაფერი კარგად დამთავრდა და დღის ბოლოს 6 საათზე 7 წუთებზე უკვე გითხრეს, რომ დამძიმდა პაციენტი. სანამ კლინიკაში მოვედით, პაციენტი უკვე გარდაცვლილი დაკვდა. ისტორიაშიც არ არის ჩაწერილი, პასუხს ვერ გვცემენ ამ ყველაფერზე და პაციენტი გარდაიცვალა უფრო ადრე, დაფიქსირებული არის სხვა დრო გარდაცვალების. ოპერაციამ გართულების გარეშე ჩაიარა ინტენსიურ პალატაში, დაჭირდა დახმარება პაციენტს, დროულად იქნა გამოძახებული ანესთეზიოლოგი, რეანიმაციული ღონისძიებები ჩაუტარდა, რამაც სამწუხაროდ შედეგი ვერ გამოიღო. პრობლემა ჰქონდა რამე ანამნეზიდან ისეთი არაფერი. ამას ექსპერტიზა, უფრო სრულ პასუხს ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ აქცევთ. ქართული ოცნების ზუგდიდის საკრებულოს წევრი ზაზა ხუბუას დაკითხვას ითხოვენ ზუგდიდის საკრებულოს ოპოზიციური პარტიის წევრები. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, 31 წლის ქალზე მეუღლეს სისტემატურად ძალადობდა და ამის შესახებ ხუბუამ ძალიან კარგად იცოდა. ტრაგიკული შემთხვევა სოფელ შამგონაში გუშინ მოხდა. 31 წლის ქალის ცხედარი ოცნების დეპუტატის ეზოში დამხმარე ნაგებობაში იპოვეს. 3 მცირეწლოვანის დედას ძალადობის მსხვერპლი იყო. თვითმკვლელობამდე მიყლანისა და მასზე ძალადობის ბრალდებით გარდაცვლილის მეუღლე ბაკორ სურდია უკვე დაკავებულია და მარს ბრალს სავარაუდოდ დღეს წაუყენებენ. ის ზუგდიდში მართველი პარტიის აქტივისტია და ოცნების დეპუტატის ახლო მეგობარია. პოლიციას უმოქმედობაში ადანაშაულებენ ადგილობრივი არასამთავრობოები. მათი თქმით, პოლიცია ინფორმირებული იყო, რომ ქმარიცელს ხშირად სცემდა, მაგრამ ბაკორ სურდიას მიმართ შევაკავებელი ორდერიც კი არ იყო გამოწერილი. სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ეს ფაქტი გამოძიებული იქნას ბოლომდე და დაისაძროს ყველა დამნაშავე, ვინც მიიღო მონაწილეობაში თვითმკვლელობამდე მიყვანაში. ამ საქმესთან დაკავშირებით ყველა უნდა გამოიკითხოს და უნდა დადგინდეს სიმართლე, ვინ არის დამნაშავე, ვინ მიიყვანა ეს ქალბატონი თვითმკვლელობამდე. სოფლის დეპუტატი თუ ის ფლობდა ამ ინფორმაციას, რომ ეს გოგო იყო ძალადობის მსხვერპლი, რომ ეს პირველი შემთხვევა არ იყო მის ცხოვრებაში, ხო? ამიტომ პირველ რიგში მას უნდა ჩამოეკრა განგაში ზარები, პირველ რიგში ის უნდა დადგომოდა ამ გოგოს გვერდში, უნდა წაეყვანა და მიემართა უნდა პოლიციისთვის. მამა გიორგი მამალაძეს პოლიტიკური მოტივით არ იწყალებენ. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე მსჯავრდებული დეკანოზის ადვოკატი დარწმუნებულია, რომ სასულიერო პირის პატიმრობით ხელისუფლებაა დაინტერესებული. მიხეილ რამიშვილის თქმით, საპატრიარქომ პასუხისმგებლობა მოიხსნა, როდესაც შეწყალების შუამდგომლობით პრეზიდენტს მიმართა. რას აპირებს ქვეყნის პირველი პირი გაურკვეველია, რადგან სალომე ზურაბიშვილმა საახალწლო შეწყალებაზე უარი თქვა. მამა გიორგი მამალაძის შეწყალებაზე დასმული შეკითხვა კი რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა უპასუხოდ დატოვა. წმინდა სინოდის წევრებმა ეს გადაწყვეტილება და ეს რეკომენდაცია, რაც განახორციელეს, ეს ჩემი შეფასებით არის ფორმალური. პასუხისმგებლობა მოიხსნა საპატრიარქომ და გადაგვამის ამართა პრეზიდენტთან, იმიტომ რომ კონსტიტუციურად ეს პრეზიდენტის გადასაწყვეტი არის. როგორც ყოფილმა პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა, ასევე ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა არც ერთ შემთხვევაზე და შუამდგომლობაზე არ მიიღო ობიექტური სამართლიანი გადაწყვეტილება და არ განახორციელა დეკანოზის შეწყალება, იმიტომ რომ ეს გარკვეულ პირებს სურს, რომ დეკანოზი არ იყოს თავისუფლებაში.
2 მილიონამდე ლარი ჭავჭავაძეზე განკუთვნილი იტალიური წარმოების სკამებისთვის. სერგო ჯავახაძე თბილისის მერიაში არსებულ კორუფციაზე საუბრობს და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს სარჩელით მიმართავს. იურიდიულ აუდიტორული კომპანიის დირექტორმა ხმაურიანი ტენდერის გაუქმება მოითხოვა და თბილისის მერიას მიმართავს, რომ სკამები ქართული კომპანიებისგან უფრო დაბალ ფასად შეისყიდოს. იმედი გვაქვს, რომ შესყიდვების სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო გაითვალისწინებს და ამ ტენდერს არ გაუტარებს. იმიტომ რომ ადამიანს მორგებული აქვს არა მარტო თქვათ იმ სიტუაციისთვის, რომ საქართველოში არც ერთი მეწარმე არ შესულიყო ამ ტენდერში და საქართველოს ეკონომიკა საერთოდ ამ კაცს არ აინტერესებს, არამედ გარეთაც კი დააზღვია. პირველ რიგში აქვს ჩადებული ის, რომ გამოცდილება უნდა კონდეს ევროკავშირში მიწოდების ქართულ კომპანია 350,000-ის. ესეთ თანაც კონკრეტულად სკამების გესმით გარე ინვენტარის. ეს ხო აბსურდია და ეგეთი კომპანიები ჯერჯერობით ჩვენ არ აყავს. საქართველოში აღარ კადრულობს სტანდარტი აწია და 10 კაცს უკვე იტალიაში იღებს ბიჭი, ეხლა სხვანაირად ცხოვრობს უკვე რა. ყინულის მოედანი ყინულის გარეშე. საახალწლო ყინულის მოედანი ორბელიანზე როგორც ირკვევა, ყინულის სულაც არ არის და ბავშვებით სიგურებით პლასტმასის იატაკზე სრიალებენ. ყინულის მოედანი სოციალურ ქსელშიც განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემაა. ოპოზიცია კახიკალაძისგან განმარტებებს ელოდება. ხელისუფლების ოპონენტებს აინტერესებთ, როგორ და რატომ აღმოჩნდა თბილისის მერის მიერ დაანონსებული ყინულის მოედანი პლასტმასის. რატოა ყინული? ნამდვილი ყინული არ არის. ანუ რა არის? პლასმასის მსგავსი რაღაცა, მაგრამ მაინც იგურაობენ. არ შესულა მოედანზე? ვერ შევედით. ზომა ვერ მოვირგეთ. ისა ყინული რა ყოფილიყო უკეთესი ხო არ იქნებოდა? უკეთესი თან იქნებოდა, თან არ იქნებოდა. როცა დედაქალაქის მერი იტყვის, რომ ყინულის მოედანიაო და შემდეგ აღმოვაჩეთ, რომ ის პლასმასის მოედანია და არა ყინულის, რა თქმა უნდა, მან მოიპარა პირდაპირ მნიშვნელობით საბიუჯეტო სახსრები, ან მინიმუმ გაფლანგა არამიზნობრივად რაშიც, რა თქმა უნდა, კომპეტენტური ორგანოები ამ შემთხვევაში პროკურატურა უნდა ჩაერთოს. რეალობაში ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში, სადაც ყინულის მოედანს შეპირდება მერი და შემდეგ პლასმას დააგებს ყინულის ნაცვლად, რა თქმა უნდა, საგამოძიებო უწყებაში დაიბარებდნენ. ცხინვალის ტელევიზიამ საოკუპაციო რეჟიმის უკანონო ტყვეობაში მყოფი ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლების მიზეზები განმარტა. მათი ინფორმაციით ეს გადაწყვეტილება ანატოლი ბიბილოვმა ჰუმანიტარული მოსაზრებებიდან გამომდინარე მიიღო. სიუჟეტში ჟურნალისტი დეტალურად აღწერს მოვლენებს ქართველი ექიმების დაპატიმრებიდან შეწყალებამდე. თუმცა იქ არაფერს ამბობს ცხინვალის რეჟიმის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე, რომ თითქოს გაფრინდაშვილმა ბრალი აღიარა. სიუჟეტში მხოლოდ ცხინვალის დე-ფაქტო კგბ-ს თანამშრომელი ამბობს, რომ შეწყალების თხოვნა დანაშაულის აღიარების დადასტურება იყო. ცხინვალის ტელევიზიის ცნობით, ვაჟა გაფრინდაშვილს გამოძიებამ ქართველების მიერ სხვადასხვა დროს ოსების გენოციდის ამსახველი ვიდეოები ანახა. ჟურნალისტის თქმით, ქართველმა ექიმმა სასამართლოში ბოდიში მოიხადა მისი ქმედებებით გამოწვეული უხერხულობის გამო, ხოლო ოს ხალხს კომფორტული პატიმრობისთვის მადლობა გადაუხადა. მადლიერების წერილები ვაჟა გაფრინდაშვილს. სამსახელწოდების აქცია გაიმართა ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებიდან მეორე დღეს. ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაიდგა ყუთი, სადაც ვაჟა გაფრინდაშვილისადმი მადლიერების გამოხატვის წერილები შეგროვდა. საახალწლოდ კი მადლიერების ეს გზავნილები ექიმის ოჯახს გადაეცემა. ვაჟა გაფრინდაშვილის საოკუპაციო ძალებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით 9 ნოემბერს დააკავეს. ვაჟა გაფრინდაშვილი ისე გაათავისუფლეს, რომ ბრალი არ უღიარებია. გმირი ექიმი დღემდე აცხადებს, რომ მას საზღვარი არ დაურღვევია და მხოლოდ ორი საზღვარი იცის. ეს არის სოუზე და როკზე. ადამიანები მოდიან აქ წერილებს წერენ მამასთვის და რა თქმა უნდა ამ წერილებს ჩვენ ყველაფერს წავიღებთ და წავიკითხავთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ადამიანს აბსოლუტურად აი პერსონალურად ყველას ვინც გულთან ახლოს მიიტანა ის ჩვენი პრობლემა ვინც განიცდიდა ამ ამბავს და პატარა წულიც კი შეიტანა მამას გათავისუფლებაში მე როგორც ექიმი ძალიან მოხარული ვარ რომ ეს ნაბიჯი გარდადგა ექიმმა და ამ ამბავს ჰქონდა ასეთი კარგი დასასრული ეს გახლავთ კადრები რომელიც მე თვითონ ამოვჭერი როდესაც მე გავხდით სხვებთან ერთად ქართულ კოლეგებთან ერთად სასაზღვრო ხაზთან და ვისაც ექნება სურვილი შეუძლია ამ ფოტოს მეორე მხარეს დაწეროს მისალოცი ბარათი
2020 წლის 1 აპრილი ეს არის ბოლო ვადა, როდესაც მარჯვენა საჭიან ავტომანქანის მფლობელებს საჭის გადატანის უფლება ექნებათ. ავტომობილების ინსპექტორების ორგანოების ასოციაციაში განმარტავენ, რომ მძღოლებმა მომავალი 3 თვე მაქსიმალურად უნდა გამოიყენონ, რადგან ახალი რეგულაციების მიხედვით მარჯვენა საჭიანი ან საჭე გადატანილი ავტომობილების მფლობელები 1 აპრილის შემდეგ ვერც მათი ავტომობილების რეგისტრაციას და შესაბამისად ვეღარც ტექნიკურ დათვალიერებას ვეღარ შეძლებენ. 2020 წლის 1 აპრილიდან საჭის გადატანა იკრძალება. რეგულაცია 1 იანვარს უნდა ამოქმედებულიყო, მაგრამ ამ პროცესმა 3 თვით გადაიწია. საქართველოს მთავრობა, თბილისის მერია ერთხმად ამღერდა იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა აკრძალულიყო მარჯვენა საჭიანი ავტომობილების რეგისტრაცია და იმპორტი ქვეყანაში. თბილისის მერია საუბრობდა აქტიურად საცობებზე, რომ თბილისში წარმოქმნილი პრობლემა, რომელიც უკავშირდებოდა საცობებს, სწორედ მარჯვენა საჭიან ავტომობილებს უკავშირდებოდა. სოფლიოში არავის დაუდგენია ჯერჯერობით ის, რომ ავტომობილში საჭის მდებარეობა რაიმე კავშირში არის საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებასთან და მით უმეტეს საცობებთან. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც უბრალოდ ადამიანს არჩევანის უფლებას ვართმევთ. მარჯვენა საჭიან ავტომობილებთან დაკავშირებით უკვე წლებია გარკვეული შეზღუდვები არის დაწყებული იმპორტიდან და ის საბუთდებოდა, რომ დაუშვათ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევისას წარმოქმნიდა გარკვეულ რისკებს. თუმცა ჩვენ ვერ ვნახეთ ვერანაირი კვლევა დასაბუთებული, რატომ არის მარჯვენა საჭიანი ავტომობილი საგზაო მოძრაობისთვის საფრთხის შემცველი, ან ახდენს თუ არა და პროვოცირებს თუ არა ის საგზაო სატრანსპორტო შემთხვევებზე. ჩვენ გქონდა კითხვები, რომ რატო არის შეზღუდვები მარჯვენა საჭიანი სატრანსპორტო საშუალებების მიმართ, ვერ იქნა წარმოდგენილი სტატისტიკური მონაცემები, მათ შორის შინაგან სამინისტროს მხრიდან. 2020 წელი თოვლის გარეშე სინოპტიკოსების პროგნოზით თბილისში 31 დეკემბრის საღამოს ახალი წელი ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტის თოვლის გარეშე მოვა. დედაქალაქში ახალი წლის კვირაში მშრალ ამინდებს ელოდებიან, საქართველოს მაღალმთიან რეგიონებს კი გაუმართლათ. აქ სინოპტიკოსების ინფორმაციით თოვლი იქნება. ახალ წელს საქართველოს მასშტაბით დასავლეთ საქართველოში ველოდებით ნალექიანამიც მთაში მოთოვს, დაბლობში იწვიმებს. აღმოსავლეთ საქართველოში დასავლეთ რაიონებში ეს გორის მიდამოებში, სამხრეთ საქართველოში ახალციხის და მის მიდამოებში შესაძლებელია მოთხოვოს. მაგრამ თბილისში სამწუხაროდ ახალ წელს თოვლის არ ველოდებით, როგორც სხვა წლებში წელსაც თოვლის გარეშე შევხვდებით ახალ წელს. ასეთი იყო ახალი ამბები 9 საათისთვის.